first time ever I saw your face, I thought the sun rose in your eyes, the moon and the stars. Დიდი მადლობა სტუდიაში მომბრძანებისთვის, რაღაც ისეთი ალბათ საოცარი განწყობა იყო შემოიძინე. მოკლედ, ესე იგი რა ხდება, ხა? 6-7 ივლისს ბათუმში, დღეს ან და ხვალ, ანუ ბათუმში ტარდება სპორტული ცოგების საერთაშორისო ტურნირი, რომლის დასწყვეტ ნაწილში გამოდის ეს არაჩვეულებრივი წყვილი, ბატონი რატი იონათამიშვილი, კოალიციის დამოუკიდებელი ცხოვრების PR მენეჯერი და პროფესიონალი მოცეკვავე ქეთევან ზაზანაშვილი. კი ბატონო, ესე იგი, რა ეს 6-7-ად შევთავაზეთ მაყურებელს წინასწარ, რა იქნება ქენი ნომერი, როგორი იქნება დილის შვიდობისა მოგესალმებით. დილის შვიდობისა. დიდი მადლობა რომ გვეწვიეთ. ესე იგი დილის 5 საათზე წამოხვედით თბილისში და რომ ჩვენი სტუმრები ყოფილიყავით. კი. ზოგადად ეს ტურნირი არის ძალიან საინტერესო საკვირველია და ჩვენთვის კიდევ არის საინტერესო ის რომ აქვს განსაკუთრებული მიმართულება და ვედა ქეთი წარსკებით ბათუმელი მაყურებლის წინაშე და ჩვენ დავისახეთ მისთან რომ საქართველოს გამოვითაროთ სპორტული ცეკვები ეტოლებზე. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგანაც ეს უწყობს ხელს როგორც საზოგადოების დამოკიდებულების ცვლილებას, ზოგადად შეზღუდული საზოგადოების მიმართ, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური საშუალება ახლა, ასევე თვითონ შეზღუდული საზოგადოების კონფლიქტთა გააქტიურებასაც და სულფასოვან ჩართულობას ქვეყანაში მიმდინარე პროცესებში. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის ეს ერთ-ერთი პრიორიტეტი არის და ჩვენ უბრალოდ ამ შემთხვევაში ვაჩვენებთ მაგალითს და გვინდა რომ ეს მაგალითი უფრო დახვეწოთ, ასე გვიველია და უფრო სრულყოფილების დონეზე მივიყვანოთ და ამით კიდე ვიცეთ საშუალებას ხებს რომ იყვნენ აქტიურები, არ გაჩერდეს სახლში, რადგან მხოლოდ ჩვენ ჩვენი აქტივობით შეგვიძლია ის შეცვლოთის გარემო რომელშიც ვცხოვრობთ. ძალიან ძალიან ბევრი ღონისძიებას უდგახარ სათავეში ამ კუთხით, რასაც ჩვენ თვალყურსვადენებთ და ძალიან სასიამოვნოა თვითონ ეს პროცესი. კი, რატი, ცეკვის ნიჭი როდის აღმოაჩინე საკუთარ თავში? ცეკვას ყოველთვის მიყვარდა, ყოველთვის აქტიურად ცეკავდი, ნუ მე იყო პრობლემა პერიოდისაც ვფიქრობდი, რომ ეს უკვე რაღაც თქვა, წარსული იყო, მაგრამ ძალიან მალე მივხვდი, რომ ეს ფიქრი და აბსოლუტური სისულელე იყო და ხალხა დაიბადა მოცეკვის სულელეა. ჯერში და ის მე სულელეა, უკამის კლუბების აღშირი სტომარი ვარ, სადაც არ უნდა ვიყო როგორც წესი. და მე გავიცანი ქეთი, რომელიც არ საკუთრებული და არჩეულებრივი მოცეკვავე და მასთან ერთად ცეკვა და საერთოდ მუშაობა ამ მიმართულებით, ეს სიამონე. ქეთი, რა სიტყვა თქვენს პარტნიორზე? ხოთ კარგი, ხოთ. ეს არის არჩეული ამ პირველ რიგში არჩეულებრივი ადამიანი. და მიდრა გითხრათ რომ ჩემთვის, ანუ ეს არის საუკეთესო პარტნიორი. აქამდე ვინც ყავდა, ესე კარგად არ გამოვიყურებოდი. რეალურად ნამდვილად. ნამდვილად, ანუ სიცრუის გარშემო მაგას გეუბნებით და ეს იყო არაჩვეულებრივი ჩემთვის გამოცდილება. სულ სხვა ენერგიით დავიწყეთ და ასე პოზიტიურად რო დავიწყეთ, უკვე ძალიან კარგად წავიდა ჩვენი საქმე. და როგორც ვთქვით, ეს პირველად არ მონაწილეობთ ამგვარ ტურნირში, ცეკვის კონკურსზე. ეს არის საერთოდ საქართველოში პირველი პრეცედენტი, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ისტორია იქნება, ხო? და ჩვენ ვართ როგორც პირველი წარმომადგენელი წყვილი ამ სფეროში, ამ პარალიმპიურ სფეროში. და ვაპირებთ, რომ სერიოზულად გავაგრძელოთ. კი, პირველი იყო, ხო. და რა თქმა უნდა, ჩვენ გვინდა რომ მოუწოდოთ ყველას, რომ გავააქტიუროთ ეს სფერო და კი, ძალიან ბევრისთვის მაგალითი და რომ არ შეშინდეს არავინ, იმიტომ რომ ეს არის წინსვლა, ეს არის პოზიტივი
და გამარჯობა. ესთეტიკური სილამაზე და გამარჯობა. და კიდე როგორც ვიცით, კავკასიის ჩემპიონატში ასე და ეს იყო საერთაშორისო ტურნირი, რომელიც 26 მაისს გამოვიდა, ჩვენ მაისის მიწურულს იმართებოდა თბილისში. მაშინ შეიქმნა პირველი პრეცედენტი და ეხლა ეს არის ამის გაგრძელება უბრალოდ. და მაშინ ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ ეს ჩვენი მაყურებლისთვის ზოგადად იყო ძალიან ისეთი სიახლე, რასაც ისინი არის თონ აქამდე და ამაზე არავის ნაფიქრი არ ქონდა და მართლა ძალიან დიდი ოვაციები იყო. იმიტომ რომ ეს იყო ტურნირი და ყველაზე დიდი ტაში და აპლოდისმენტი ჩვენს რუმბას და წილად და პლუს ამას აი მართლა მითხა ხაზი გაუსვა ამას რომ ეტოლიკ ცეკოა იძლევა ბევრი ისეთი ილეთის ისეთი რაღაც იმპროვიზაციის საშუალებას რომ მართლა ესთეტიკურად არანაკლებად ლამაზია ვიდრე თქვა ის ცეკოა სადაც პერსონ მუსიკალური ადამიანები ასრულებენ და ეს არის ზუსტად ეს თავიდან ვეთქვი რომ საუკეთესო იარაღია მართლა რომ ადამიანი რომელიც ნახავს ამას ის შეზღუდული საზრდოობის თემას ახალი და სხვა კუთხით დაუწევს ყურებას. როგორც ვიცით, გამოსვლა გაქვთ თვალ კონკურსზე, ხო? საღამოს. რაც შეასრულებთ იმავე ცეკვას, რაც ჩვენ. კი, ჩვენ გვინდა რომ შევთავაზოთ მაყურებელს იგივე ნომერი. ჯერჯერობით, თუცა მუშაობთ იმაზე რომ თუცა არის ალბათ სპორტული ცეკვები დანარჩენი 4 სახეობა წავიწყოთ. ანუ სულ არის 5 ცეკვა თან ლათინურ პროგრამაში, ესე არის 10 ევროპული და ლათინური პროგრამა და ჩვენ გამოვალთ ჯერჯერობით ლათინურ პროგრამაში. კიდე წინ გვაქვს 4 ცეკვის დადგმა. რომელ ცეკვებს აპირებთ რომ დადგა. შემდეგი ალბათ ფიქრობ ჯაივი იყოს, მე რომ და იყოს ჩაჩაჩა პასატობლი. აუცილებლად. რატი როგორც აღნიშნეთ ძალიან აქტიურ ცხოვრებას ცხოვრების წესი ცხოვრობ და ტელევიზიებში ყველგან მოკლედ სადაც კი შეიძლება თავად აღნიშნე რომ მაგალითად ხო ასე აი ზაფხულის პერიოდისთვის ყველგე გმო რაღაც ისეთ ფონიზებას იქნება ბათუმში ბათუმში გეგმავთ ფოთეთზე საინტერესო ფონიზებას ეს არის ივლისის შუარის ხეში დაიწყება შავის ზღვის თასი ეს არის რეკატა სპორტული ახტებით ბათუმი ფოთი ანაკელია რომელშიც მე მონაწილე ვარ ფოთაშორის შარშარძული საფოსანე გახდი ამ ტურნირზე პირველად მივიღეთ ფაში მონაწილეობა შეზღუდული საზოგადოების ქონი ადამიანებმა და წესაც აუცილებლად გავიმეორებთ ამ არჩეულებრივ პრაქტიკას და ტრადიციად გვინდა რომ დავამკვიდროთ და ეს ძალიან საინტერესო და ამას არის დაახლოებით 5-დღიანი რეგატა და ძალიან ექსტრემიც არის ეს იწყება 15 ივლისს 15 ივლისს და აუცილებლად გეტყვით გარდა ამისა ჩვენ საერთოდ ეს პროექტი დავაქვით პირობითად აქტიური ცხოვრება ჩემი სტიქია მე და ჩემმა მეგობრებმა რომლებიც ცეტული გადავადგილდებით და ჩვენი მეგობრები ასევე და დავიწყეთ თქვა იგივე ხა გინდა კიდე ჯომარდობის ისევ გავაკეთოთ გვაქვს კიდე ავტორალი დაგეგმილი სხვადასხვა ისეთი სპორტული აქტივობები გარდა ისე ძახესინ იყო რომ პარაპლანეტას გადავაუქმნით თბილისის ზღვას და ნახოთ თავი არის რომ ეს აქტიურობის კურსი უნდა იყოს შენარჩუნებული და უნდა იყოს ისე რომ რაც შეიძლება მეტი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები ჩაერთოს ამ ღონისძიებებში. ეს არის ჩვენი მიზანი. რატი და რამდენად არის მზად დღეს თქვათ პირობები არის თუ არა იმისა რომ შესაძლებლობის შესაძლებლობის მქონე პირებმა თავიანთი იდეები განახორციელონ. ცდრა არის ზოგადად გარემო პირობები საქართველოსში ძალიან მძიმეა და ყოველ ნაბიჯზე ხდება ჩვენი უფლებების დარღვევა, ნებოსო ჩვენ ინტერესები და საჭიროებები ასად არის თითქმის გათვალისწინებული, სადაშორის ბათუმი ერთ-ერთი მაგალითი იყო, სადაც ადაპტირებული ავტობუსები შემოვიდა, მაგრამ დანარჩენი ესეთის მე არ მახსენდება არსად. სამოქმედო გეგმა, რომელიც იყო სამთავრობო 2012 წელს შეიძლება ითქვას, რომ 80% ჩავარდა და არ განხორციელდა და ეს არის ძალიან ძიმე ვითარება, მაგრამ მე ზუსტად ატო უსვამ ხას, რომ ესეთი სპორტული აქტივობები და დამოუკიდებელი ცხოვრების ჩვენება არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ თვითონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებმა თუ არ თქვით გადამწყვეტი სიტყვა და თუ არ დავაკეთეთ სიტუაცია, რომ ვერ აღარ შეძლოს ჩვენი უფლებების უგულებელი ყოფა, ნებითუნებლი. ისე საქმე წინა დაიწყება, ამიტომ მე თითოეულ მათგანს მოუწოდებ, რომ ჩვენ აუცილებლად ჩვენი იდეების რეალიზაციას უნდა ვიცხოვროთ აუცილებლად. მესმის რომ რთულია, მესმის რომ არ არის ადვილი, იმიტომ რომ ჩვენ ცხოვრება გაცილებით უფრო ძვირი გვიჯდება, გადაადგილება გაცილებით უფრო ძვირი გვიჯდება, თუ რაღაც არჩევანი საშუალება თვითონ საქართველოსში არ არის ადაპტირებული საჯარო ტრანსპორტი, ბარდიურები, შენობები, მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენ
თუ არ გამოჩდით და ჩვენ თუ არ ხვი ჩვენი სიტყვა და არ დავანახეთ ის რომ მართლა შესაძლებლობები შეუზღუდავია ისე თანაბარი უფლებების უზრუნველყოფის პროცესი ვერ დაჩქარდება ჩვენს ქვეყანაში. და თუ კი არის რა ვთქვათ ეს პროგრამა ან ნება იმისა რომ ვთქვათ ინფრასტრუქტურა მოეწყოს. მოგესალმებით ხა ცოტა ხნის წინ ვიყო კიდე სამუშაო შეხვედრა რომელიც კომბულეს ჯორჯია პალაში იმართებოდა სადაც 8 სამინისტროს უფლებამოსილი პირები და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ვიყავით შეკრებილი იმიტომ რომ არის დაიწერა ეს 2013 16 წლის სამოქმედო გეგმა თავიდან ეს იყო რაღაც 2014 წელზე გაითვლება ეს გეგმა და გვინდა რომ აი ამ გეგმას განახორციელოს თავრობა გოგონა ჩვენ ჩართულები ვიქნებით აუცილებლად უფლებამოსილი პირები, იმიტომ რომ ჩვენ გაეროს კონვენციის პრინციპია რომ უჩვენო ჩვენთვის არაფერი ქსურს და ნებისმიერ გადაწყვეტილების პროცესში ჩვენი ინტერესები აუცილებლად უნდა იყოს გათვალისწინებული და ნახოთ მე ოპტიმისტი ადამიანი ვარ, ცხადია, მომავალს უყურე, მაგრამ ოპტიმისტური თვალით, მაგრამ გვხვდები პასუხისგებლობას, რომელიც გაგვაჩნია ჩვენ და ალბათ ყველაზე მეტად თუ შეცვლის პროცესი გაეროს კონვენციის რატიფიცირების შემთხვევაში იქნება, რომელიც ჩვენთვის ესე ვთქვათ ერთ-ერთი პრიორიტეტული ამოცანაა. დიახ, და თვალ კურს ადონებდი რგოლიც კი დამზადდა, თუ არ ვცდები მაფრთხილებელი რგოლი იყო დამზადებული, თუმცა ალბათ ეს დოზა არ ყოფნის იმას, რომ ზოგადად გაფრთხილდეს საზოგადოება. იყო შემთხვევები, როცა ვთქვათ, ძალიან ბევრი მე ამინდა შეურაცხყოფა მიმოყვა, მაგრამ ძალიან ბევრი მშენებარი სახლი, რომელსაც თავიდან არ ქონდა გათვალისწინებული თუნდაც ასეთი რამ. ან შემდეგ ხო პანდუსები რაღაცაი ტროტუარებიდან გადასასვლელი პანდუსები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ძალიან ბევრი რამ. ამას ალბათ მთლიანობაში ყველა ერთად უნდა აკეთებდეს, ხო? სახელმწიფოც უნდა იყოს. კი, ასაკვეველია. კეთილი ნება უნდა იყოს. რაღაც საერთოდ კონტროლირებას არის მათი მოვალეობა პირდაპირ, იმიტომ რომ საერთოდ ფუნდამენტური უფლება ადამიანის ეს არის დამოუკიდებლად გადაადგილება, ხო? მეთუ მეტეს ჩვენ შეიძლება ამოთქვა ჩვენ გოგა კოხრეიძე ხო და მათეს რომ ჩვენ გარემოს პარტნიორები ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენ გვიწევს ერთად ჩვენი რაღაც ან მეგობრების ან ჩვენი რაღაც ძალისხმების შედეგად ის რომ აქტიურობა შევინარჩუნოთ და ის რომ მე ფიცის მახსენდება რომ იყო პანდუსი ბარდიურებზე და შემდეგ მოხდა რეკონსტრუქცია და ეს პანდუსები მოიშალა. დიახ. და ზოგი მე არსებობს ეს ნიმითი რომ ისიც არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საჭიროების გათვალისწინება მშენებლობის ზოგ უფრო ძვირიჯდება. ძვირიჯდება ის, როდესაც ჯერ ვაშენებთ, გვავიწყდება და მე ვახდებ რეკონსტრუქციას. თუ თავიდანვე ვითვალისწინებთ ამას, გაცილებით იაფიჯდება. და მე თან ეს არის ეს გარემო, თქვა რასაც ჩვენ ხამს ხეშ პანდუსებს უძახებ, პანდუსი ხოლოდ ერთი დეტალია შემთხვევაში, იმიტომ რომ იქ არის ძალიან ბევრი სხვა მომენტი, არა მარტო ეთქოსებული ადამიანისთვის, უსინათლოსთვის, მენადაქვეითებულისთვის, რომ ეს გარემო არის ყველასთვის, იგივე იმ პანდუსის მარტო ეთქოსებული ადამიანი არ სარგებლობს, ხო ნებისმიერ შეუძლებელს, სადაც თქვა არის პანდუსის და კიბე მე რო უყურებ ყველა ადამიანი პანდუსით უფრო მეტად სარგებლობს, იმიტომ რომ კომფორტულია ვიდრე კიბე და ძუა. ამას რომ თავი დავანებოთ, ძვირსაც რომ თავი დავანებოთ, ხო, ძვირს რომ იყოს აუცილებელი. ეს აუცილებელი ძვირი ჯდება, კიდე ალბათ ეს არის ცოტა ისეთი უხერხული დამოკიდებულება. ეს არის ეს მეტი, რომ ეს ძალიან მიუღებელი. თუ კი კიბია, თუ კი ლიფტია, უნდა იყოს პანდუსი. უნდა იყოს პანდუსი. ეს არის ჩეულებრივი შეხედვა. მინდა უბრალოდ დავამატო, რომ პანდუსები რასაც არ არსებობს, ისიც არ არის ზომებში, ანუ ხოლისწინებული, ეს არის აი ანუ ეს არის ანუ ეს ჯერ არ ვიცით. ხო, აი ამამდე ალბათ არ ვიცულა და შესაბამისად სახელმწიფო უფრო მეტად უნდა ჩაერთოს ამაში და რეგულირებადი ეს პროცესები უნდა იყოს. იგივე რა შეიძლება ხვალინდელ კონკურს. ალბათ აქ უკვე გათვალისწინებულია ყველაფერი იმისთვის, რომ თავისუფლად მიიღოთ მონაწილეობა მასში. სად ტარდება ეს რომ შევახსენოთ მაყურებელს? ბასკოს შენობაში, ხო? ბასკოს შენობაში ტარდება. საღამოს საათ ჩვენი გამოსვლა იქნება საკონფერენციო და კონკურსი მიმდინარეობს დილიდან 12 საათიდან იქნება. ჩვენი გამოსვლა ჯერ ზუსტად არ ვიცით, მაგრამ ალბათ 7 საათის მერე. იქნება, ხო. ჯერ არის ზუსტი დრო, როცა იქნება, იმიტომ რომ ეს ისეთი სამუშაო პროცესია ამ შემთხვევაში, მაგრამ ჩვენ ზარბათ ყოველთვის. კი, რა თქმა უნდა. გამოწვევის და ქალაქში რამდენი ხანი ჩერდებით?
Калакшиში. Ხოდა ივლისს თუ რეგატა იწყება, ანუ 15-ში. 15 ივლისამდე სამწუხაროდ დასკერტი და შვილიში ვერანგები ორი საქმე გვაქვს. მაგრამ ხა ორშაბათს ვრუნდებით დედაქალაქში და შემდეგ ისე აუცილებლად ბათუმის გაში დიდი ხანი მე არ შემეძლა ხოლმე. ანუ მოკლედ ესე იგი 15 რეგატაზე შევხვდებით კიდევ ერთმანეთს. 15 ივლისამდე დროებით უნდა დაგემშვიდობოთ რადი, თუმცა სტუდიიდან ცეკვის გარეშე ხომ ვერ გაგიშვით, ასევე საკუთარი ლექსის გარეშეც ვერ გაგიშვებთ. Сергей Дрес. Сული провидациями. Сули провидациями. Намდვილად მაყურებელს უნდა ვიტყოდ, რომ რატიო ნათამიშვილი არის არაჩვეულებრივი პოეტი, ასევე ყველაფერთან ერთად და ესე მთხოვოთ. Так, скажут, амболодос дамавицна, рагасая да гиутებდი დიდი ენერგია მიაქი უფლებებზე მუშაობას და შაზროვის პოპულარიზაციაზე მუშაობას. ანახა მაიწყდა, მაგრამ შემესწები გავიხსენე ერთი ლექსი, ამასაც ეწოდება ვნება. მიყვარს სიტყვა ვნება. სხვა სიტყვებზე მეტად. ვარ აზრპირო ვნება, ნების და თავნება. გემოვნება ხელზე მეხატება, მე რა დროცა ეროვნება ზნდის სიამოვნებად, შერფერადო ვნებად მკლავს ჰაეროვნება, რადო წირავს ასე ჩემი ხელოვნება დადე. საზე ეგზე მტევნებს რომადნება, სანამ ლუციფერი მე დამედევნება. მიყვარს შენზე თვალის ცით გამოდევნება. არ ვნებს არაფერი ჩემი ნების გარდა. დიდი მადლობა რატი, დიდი მადლობა ქეთი. მოკლედ წარმატებებს კიდევ ერთხელ გისურვებთ. აუცილებლად დავესწრებით თქვენს გამოსვლას და გიგულ შემატკივრებთ. კი ბატონო. დიდი მადლობა მოგესალმებით სტუმრობისთვის და ჩვენ დღის კალენდარს გადავხედავთ, როგორ შევიდა დღევანდელი დღეისტორიაში.